გამარჯობა ჩემო ჯიგრებო. ერთი პატარა სიუჟეტი მინდა თქვენთან ერთად გავარჩიო. კრიმინალური ქრონიკა. სამართალდამცავებმა ოჯახის წევრის მიმართ განხორციელებული ოჯახის წევრზეო, გაიგეთ? ოჯახის წევრი. გამოძიების ვერსიით ბრალდებულმა მეგობარ ქალს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა მას. მეგობარი გოგონა. აბა ოჯახის წევრიო. მეგობარი გოგონა ყოფილა. მეგობარ ქალს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა, მას ფიზიკურად იძალოდა და სიცოცხლის მოსპობით დაემუქრა. პოლიციამ დაკავებულის პირადი საცხოვრებელი სახლისა და ავტოფარეხის ჩხრეკის შედეგად ნივთმტკიცება დამოიღო ნარკოტიკული საშუალება ალფა PVP, ცეცხლსასროლი იარაღი, ხელკუმბარა, მჭიდი და ხუთი ვაზნა. დანაშაული 6 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მოკლე შინაარსით. ტიპმა თავის ნაშას აგინა, რაღაცა უჯიკა. ნუ ეს ნაშა თურმე ოჯახის წევრად ითვლება. ხო და მერე ამ ნაშამ დედას გიტირებ, ხო? იცოდა ამის ყველაფერი, სად რა ედო, ნარკოტიკი, იარაღი. დარეკა პოლიციაში, დედა უთიბა.